ამწუთებში პირველ ოფიციალურ კომენტარს აკეთებს ჯანმრთელობის დაცვის მინისტრი ზორაბ ჯებერაშვილი. ხუდუშაურის სახელობის კლინიკაში იმყოფება. მე შეგახსენებთ, დაჭრილები შეიყვანეს თბილისის ხუდუშაურის კლინიკაში, ეროტეზის ტიპის სამხედრო ვერტფრენი კლინიკის ეზოში. შუა დღის პირველის ნახევრისთვის დაეშვა. ახლა ჩვენ პირდაპირ ეთერში ვრთავთ ხუდუშაურის კლინიკას. იქ იმყოფება ჩვენი კორესპონდენტი დავით ახლოდიანი. დავით, გისმენთ, როგორია ბოლო ინფორმაცია? სოფო, დაახლოებით 9:00 საათის წინ ხუდუშაურის კლინიკაში მოვიდა ჯანდაცვის მინისტრი ზურაბ ჭიაბერაშვილი. მისმა პრესმდივანმა სოფო გვალიამ ჩვენ დაგვიდა, რომ მინისტრი და მკურნალი ექიმი, რომელიც ოპერაციას ატარებდა, დაჭრილი ჯარისკაცის ოპერაციას, დაგვიდა, რომ როგორც მინისტრი, ასევე მკურნალი ექიმი გააკეთებდა კომენტარებს. ნუ ჩვენ ველით როდის გააკეთებენ ისინი ამ კომენტარს. მანამდე კი სიტუაცია არის უცვლელი ხუდუშაურის კლინიკასთან. ახლა ჩვენ ვიმყოფებით ცენტრალურ შესასვლელთან და ჟურნალისტებს დაკვა ისევ არუშებს. თვითონ კლინიკიდან გამოსული ინფორმაციის თანახმად კლინიკა არის 6 სართულიანი და მეხუთე სართული მთლიანად აქვს გადაკეტილი თავდაცვის სამინისტროს წარმომადგენლებს, მიუხედავად იმისა, რომ თვითონ კლინიკის ტერიტორია ჟურნალისტებს არუშებენ. რაც შეეხება იმას, თუ რა ვითარება, გვაქვს ინფორმაცია, რომ დაჭრილია ერთი ჯარისკაც და მას აქვს წვივის არეში მიყენებული ცეცხლსასროლი ჭრილობა. თუ დანარჩენ დეტალებზე, თუ როგორ ჩატარდა ოპერაცია და რა მდგომარეობაშია დაჭრილი ჯარისკაცი, ამის შესახებ უკვე შევიტყობთ თვით მკურნალი ექიმისგან და მინისტრის.